Alexandre Gegelavom, Shahini Sakhelobis Skola Liceumistvis Autorizatsiis Shetsqvetasdan Dakavshirebit, Ganzkhadeba Kidev Ertkhel Gaaketa. Sakartvelos Ganatlebis Ministri Ganmartavs, Rom Mosavlis Upleba Ar Dazaraldes Sastavlo Protsesshi, Sakhmtsipos Mkhridan Uzrunvelqopili Ikneba. Shesadzlebelia Mosavlebi Ganatsildnen Pedagogebtan Ertadats. Ministrma Aghnishna Isits, Rom Shekhvdeba Qvela Daintereseebul Mkhares, Tumtsa Es Shedeks Ver Shetsvlis, Radgan Autorizatsiis Gaukmeba Da Minicheba Misi Kompetentsia Ar Aris. Gegelava Saubrobs Imazets, Rom Es Ar Qopili ნაჩქარები გადაწყვეტილება და ხარისხის ცენტრმა სკოლას გარკვეული ხარვეზების გამოსწორებისთვის ვადა რამდენჯერმე გადაუვადა. თუმცა მინისტრისთვის გაუგებარია ლიცეუმა რატომ არ მოაგვარა პრობლემები გონივრულ ვადაში. Შეხვედრის საჭიროება თუ იქნება, მე შევხვდები აუცილებლად, თუმცა ეს შეხვედრა შედეგს ნამდვილად არ შეცვლის, ანუ მე არც ჩამომირთმევი არც ერთი სკოლისთვის ავტორიზაცია და არც მიმინიჭები. ამ ხალხს მიცემული აქვს შანსები სხვადასხვა დროს, მითითებები მიცემული აქვს უმეტეს შემთხვევაში და ეს ის შემთხვევა, როცა უბრალოდ ამ ხალხმა ან არ უღირდათ, ან არ ეგონათ, რომ ჩვენ მართლა ესე კანონთან შესაბამისობაში მოგლეთ. Რა ვიცი, რა მიზეზით ფიქრობდნენ, რომ უკან დავიხევდით, არ ვიცი, მაგრამ სხვა შემთხვევებშიც, სექტემბერშიც იყო ასეთ შემთხვევა, ოქტომბერშიც, ნოემბერშიც, ყველა ამბობს, რომ აი ცოტა ეცლიათ, ყველა არის ნაცადი, ყველა არის გაფრთხილებული, ყველას აქვს ინფორმაცია მიწოდებული, დეტალური განმარტებები არის გაკეთებული და არც ერთი ბავშვი მისი სასწავლო შედეგები არ დაზარალა.